ღიმილის ბიჭი ვიყავი, ბეძეც არწივი მეხათა, 19 წლისა შევსრულდი 20 არგა და მეხათა, სამშობლოს დროშა მეჭირა, მტერს ვეცემოდი მეხათა, ვისაც უნდოდა ქართველი, რომ გამხდარიყავ ხიზანი, დაუქარი ვიყავ მართალი, ვით ჩემი ტყვის მიზანი. ნუ დაიდარდებ დედაო, რაც მე სიგუდილით გაწყინე, მე შენი ძუძუთ ნათელი საქვეყნად გამოვამწყინე. მე გაგიხურე ლეჩაგი, მაგრამ დაგხურე შუქური, სამშობლოსათვის დავთლიფე სისხლი, თუ არ სიჯაბუკური, მე არ დამკარგავ სამშობლო, სულ ვეხსოვნები გიორგის, სანამდე საქართველოში იწურებოდეს მტევანი მტერთან, ჩემ სიგვდილს ნუ იტყვით, დამალეთ ჩემი სამარე, თუ მტერმა გკითხათ უთხარით, ემაში სტალინთან არის და თუ სტალინმა მიკითხოს უთხარით, არ ვიყავ ჯაბანი, იქ ვდგავარ სადაც ნათობენ სტალინის მამა პაპანი. ცხრა ძმად მეათედ მიმიღეს პირზე მაყარეს ვარდები დაჭრილს, დამძრალს და გზადაღლის დამხურეს მუზარადები თუ გაუჭირდა სამშობლოს კვლავ ცეცხლით დავიდაგებით, ჩვენ გამოვანტრივთ საფლავებს ხმლით ქართლის ხალხზე დავდგებით. არ დაიდარდო დედაო, რაც მე სიკვდილით გაწყინე, მე შენი ძუძუთ ნათელი საქვეყნად გამოვაბრწყინე. მე გაგიხურე ლეჩაგი, მაგრამ დაგხურე შუქური, სამშობლოსათვის დავთლიფე სისხლი ცვარ სიჭაბუკური. თქვენ შემოგევლით რა ჩემო ძმებო. დაიხარე, ბრავო, ბრავო!